ჯერდ ისრაელები არ ყოფილან ჩვენს თანტორ ჩვენ მორგი სტუმრობა დათო გიგაური გიგაური და მოლი ჩვენი პირველი მოლი მიშათი იყო კადრი დაწყებული გიორგი პერტაია და ამ შემდეგ რომ დადგება დრო ამის თაობაზეც მოგახსენებ დეტალურად ამას უფრო ნახოთ აქედან ალბათ მოლი ხო სხვა რა უნდა იყოს ნუ ახო ჯერ მოგება არის საჭირო. წერტილი 4 გვა, გადასარები იყო ამ შემთხვევაში ჭეიშვილი, ჭეიშვილის მიერ მოგებული ბუში აღარავინ აღარ და აი ხია უკან ელოდნენ იქვე გათამაშებას. და როგორი ისეთი წესია, რომ აი შერკინების მქონე დომინატორ გუნდს ძალიან ცუტი სამი წუთი შეგიძლიათ გადართოთ და 7:00-ზე რომ დაიწერება მე განვორთოთ ესე სხვა თეში 7 გან ყავთ ანგარიში და უკვე მესამე თვართ მიმდგარი 22-იანს ჯერ 22-იანამდე ეხლა ამ წუთში საკმაოდ ბევრი გვეკლია მაგრამ თამაში დერეფანში ამჯერათა არ ვიცი მოლით საბოლოოდ გატყდება ეს გუნდი ალბათ აქ უნდა გატყდეს აქ უნდა გავტეხო შენო კარგად გახარო ხო ნუ ფაქტია რომ და გემასკნის მოედანზე შემოbrunდა კი ბატონო აუტი ჩვენი მოლი ისევ არა მამკაშულმა ჩახსნა ბურთი თვითონ წავიდა გადასარევი იყო მე რამდენი კაცი ისრაელის ნაკრების მთავარი მწვრთნელი ამასობა ჩვენ მოახერხეთ ჭეიშას შემოგთავაზებს მოიგო ჭეიშვილმა ოს 23 ნომერ Thanks Peranidze 21 Tonika Akubardia 20 номера და ამ შემდეგ და ამ შემდეგ. მოდი ახლა მიუ ფანიზმი ვერა და ვერ აღმოიფხრა ჩვენი შერკინების პასტარმიდან, ხო? მოიგეთ ასე. აუჩი ბაბა